კურიერების წერილი უკვე ირაკლი კობანხიძის ადმინისტრაციაში არის. კურიერები ითხოვენ, რომ მოგვარდეს სიტუაცია, ტარიფები გამოსწორდეს, რათა მათ მოუწიოთ ღირსეულ ანაზღაურებაზე შრომა. თუმცა ამ წუთებში გლოვოსა და ვოლტის კურიერები პარლამენტის შენობაში საქმეთა ბიუროში იმყოფებიან და ისინი აპირებენ, რომ პარლამენტშიც დატოვონ წერილი, მათ აქვთ იმედი, რომ ოცნების ხელისუფლება მოუგვარებს იმ პრობლემებს, რაც გლოვოსა და ვოლტის კომპანიებში არსებობს. მთავარი კრიზისი, როგორც კურიერები დღევანდელ საპროტესტო აქციაზე აცხადებენ, არის უცხოელების მასშტაბური შემოდინება კომპანიებში და ისინი აცხადებენ, რომ უცხოელები თანხმდებიან დაბალ ტარიფზე მუშაობას, რის გამოც მათი სახელფასო განაკვეთი დაეცა და ფაქტობრივად 2 მარამდე გახდა ტარიფი და ისინი ამბობენ, რომ ამ ტარიფზე მუშაობას არ აპირებენ და თუ ასე გაგრძელდა სიტუაცია, ფიქრობენ, რომ მოუწევთ სამსახურებიდან წასვლა და ქვეყნიდან წასვლას და სწორედ ამ იმედით მიმართავენ ისინი ოცნების ხელისუფლებას. პრემიერის სახელზე შევაგზავნეთ მიმართვა, რომ დაგვეხმარონ კურიერებს გამოსავლის პოვნაში, გააკეთონ რაღაცა რეაგირება, რომ ამდენი უცხოელი საკეთება საკურიეროში და ქართველებს ნელ-ნელა გვიშვებენ სამსახურებიდან, ხდება უმიზესო დაბლოკები, ცალკეული პირების აყვანა ოფისებში და დაშინება, რო ხმა არ მოიღონ, დაუწიეს ტარიფებს 2 ლარამდე ჩამოიყვანეს 3 ლარამდე. იძულებულები ხდებით, რომ ნელ-ნელა წავიდეთ უკვე საკურიეროდან და საკურიეროდან რო წავალთ, იძულებულები გავხდებით, რომ ქვეყნიდანაც წავიდეთ. ამიტომ მოგმართავთ, რომ რაღაცა რეაგირება გააკეთეთ და რაღაცა შრომითი სტანდარტები შემოიღეთ. პროტესტის გამო ცალკეულად აყავთ ოფისებში და ემუქრებიან, რომ სამსახურიდან განათავისუფლებთ და მე რაღაც ჩვენ შეკრებებზე აღარ მოდიან, მეტყვი ეშინიათ სამსახური არ დაკარგვა. შესაძლოა კანონის გვერდის ავლითაც იყოს, არც იცოდნენ, ბევრს ვიცით, რომ დარღვევა აქვს უბრალოდ ვიზის. ბევრი ვიცით, რომ ჩამოსულია როგორც სტუდენტი და ამ დროს გაფორმებულია როგორც სტუდენტი, უბრალოდ არ არიან სტუდენტები და არც ასაკი უწყობს ამ ყველაფერში ხელს და ჩვეულებრივად მუშაობენ. როდესაც ჩვენ ქვეყანაში ბევრი დაუსაქმებელი ახალგაზრდაა, ბევრი სამსახურიდან თავისუფლდება. ზუსტად იმ მიზნით, რომ ყავთ ალტერნატიული უცხოელები, რომლებიც უარს არ იძახიან არანაირ დაბალ ხელფასზე და არანაირ დაბალ ტარიფზე. გაგიგდეს თქვენ ტარიფები და რა ტარიფად მუშაობთ? კი, დაიწია მინიმალური შემოსულა 2 ლარი და 9 თეთრი და ტარიფები სასწაულად დაგვიგდეს კილომეტრაჟი, ისეთ მარშრუტის ათვლა, ისე საშინლად შეგვიმცირდეს, რომ ზოგჯერ უგზო ადგილზე მიშვენებს და ამ გზით მიიხდის თანხას. ამ მომენტისათვის გლოვოსა და ვოლტის საკმაოდ დიდი რაოდენობის კურიერი არის გაფიცული. ისინი აცხადებენ, რომ ხუთშაბათ დღეს აირჩევენ გაფიცვის დღედ, რათა კომპანიამ შეასრულოს ის მოთხოვნები, რაც მათ აქვთ.